მოგესალმებით კიდევ ერთხელ თქვენ უყურებთ კურიერს 10 საათზე მე ანუკა კინკლაძე ვარ. პრეზიდენტის ყოველწლიური ანგარიში პარლამენტში მიხეილ ყაველაშვილს საკანონმდებლო ორგანოში ხვალ ელოდებიან. რეგლამენტის თანახმად პლენარულ სესიაზე ამ დღეს სხვა საკითხები არ განიხილება. პრეზიდენტის შემდეგ სიტყვით ისარგებლებენ ფრაქციების თავმჯდომარეები, ბოლოს კი ტრიბუნას ისევ მიხეილ ყაველაშვილი დაიკავებს. პრეზიდენტად არჩევის შემდეგ ეს პარლამენტში ყაველაშვილის რიგით მეორე წლიური ანგარიშის წარდგენა იქნება. ფიქრობ, საკმაოდ საინტერესო თემები დაგროვდა რეალურად ის საკითხები, რომელიც უშუალოდ პრეზიდენტის საქმიანობასთან იქნა დაკავშირებული ბოლო პერიოდში. მეორე სპეკულაციებიც იყო ამასთან დაკავშირებით, აქედან გამომდინარე თავად მოხსენებაც, თავად დეტალები იმ აქტივობებისა, რომელიც პრეზიდენტს ჰქონდა, იქნება საგანგებოდ საინტერესო. ყოველწლიური ანგარიში არის ის თემა, რომელიც სცილდება მნიშვნელოვნად მხოლოდ ერთ ასპექტს, რასაც ქვია პრეზიდენტის საქმიანობა და ზოგადად ფასდება საქართველოში არსებული ვითარება უსაფრთხოების თვალსაზრისით, ეკონომიკის, ჰუმანიტარული მიმართულებებით. გრანტებთან, პოლიტიკურ საქმიანობასა და პოლიტიკურ აქტივობასთან დაკავშირებულ საკანონმდებლო პაკეტს განიხილავს დღეს პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტი მეორე მოსმენით. საერთო ჯამში საუბარია 7 კანონში შესატანცვლებაზე. მათ შორის არის ინიციატივაც, რომლის თანახმადაც კონსტიტუციური ორგანოების არაღიარებისკენ მოწოდება სისხლის სამართლის დანაშაული ხდება. ცვლილებების მიზნად მმართველი გუნდი უცხოური გავლენისგან გამჭვირვალობის უზრუნველყოფასა და ქართული პოლიტიკური სივრცის დაცვას ასახელებს. კრიტიკულია ოპოზიცია. ეს კანონი რა თქმა უნდა ემსახურება იმას, რომ საბოლოოდ გაქრეს განსხვავებული აზრი ჩვენს ქვეყანაში, იმიტომ რომ ეს განსხვავებული აზრი ოცნების წევრებისთვის არის დისკომფორტული, მათ არ სურთ კრიტიკულ შეკითხვებზე პასუხების გაცემა, არ სურთ იმ კრიტიკული შეფასებების მოსმენა, რომელიც მომდინარეობს მათი ქმედებებიდან გამომდინარე. გრანტის შემოტანა საქართველოში შეიძლება საუკეთესო ინტერესებიდან გამომდინარე, რომელიც ქვეყანას და გრანტის მომცემს გააჩნია ერთობლივი ინტერესი, მაგრამ რასაკვირველია წინასწარ უნდა იქნეს განხილული და შეთანხმებული ვინაიდან აშკარად ხმამაღლა ოფიციალური ტრიბუნიდან ევროკავშირის კომისარის მიერ განცხადებული იქნა, რომ უშველებელი თანხები არის ორგანიზებული, მობილიზებული, რათა საქართველოში შეიტანონ და არა მარტო საქართველოში რესურსი, რომელიც არის მობილიზებული ქვეყნების შემოსატანად, როგორც შავი ფული პირდაპირ განცხადებულად არის იმ პროცესების დასაფინანსებლად, რასაც ყოველგვარი ორაზროვნების გარეშე ექსტრემიზმს უწოდებთ. ექსტრემიზმის ერთ-ერთი გამოვლენებაა ის, რომ შექმნან პარალელური სტრუქტურები, არ აღიარონ სახელმწიფო სტრუქტურები. ასევე მეორე მოსმენით იწყებენ დეპუტატები მუშაობას იურიდიული დახმარების სამსახურთან დაკავშირებულ საკანონმდებლო პაკეტზე. საუბარია სიახლეზე, რომლის მიხედვითაც უწყება პარლამენტის ნაცვლად ანგარიშვალდებული ორგანო ხდება პრემიერ-მინისტრის წინაშე. საკითხს დღეს ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტი განიხილავს. სრულების მიხედვით ასევე პრემიერს ენიჭება სამსახურის ხელმძღვანელის თანამდებობაზე დანიშვნა გათავისუფლების უფლებამოსილება. იცვლება სამსახურის მმართველი ორგანოს იურიდიული დახმარების საბჭოს დაკომპლექტების მოდელი. ეს არის სახელმწიფო უწყება, რომელიც წლების განმავლობაში იუსტიციის სამინისტროს მიერ იყო ჩამოყალიბებული და ახლა ხდება მისი პრემიერ-მინისტრის აპარატის ქვეშ გადანაცვლება, რაც მის დამოუკიდებლობას ვერცერთ შემთხვევაში ვერ შებღალავს, უფრო მეტიც მისი ფუნქციონირება, მისი ტექნიკური მაჩვენებლები, მისი სტრუქტურა იქნება კიდევ უფრო გამართული იმისთვის, რომ იმ ადამიანებს, რომლებსაც არ აქვთ საშუალება, რომ დაიცვან მაგალითად თავიანთი უფლებები, იმის გამო, რომ არ აქვთ ფინანსური რესურსები, ეს არის სახელმწიფოს ვალდებულება, რომ ნებისმიერი ასეთი მოქალაქის ინტერესები იყოს დაცული, რასაც ეს სამსახური ემსახურებოდა და ახალი ცვლილებების შედეგად კიდევ უფრო წარმატებით მოემსახურება. ჟენევის შეხვედრის მოლოდინში უკრაინაში ომის დასასრულებლად სამხრივი მოლაპარაკების მეორე რაუნდი შვეიცარიაში ხვალ შედგება. მასში მონაწილეობისთვის უკრაინის დელეგაცია ჟენევაში უკვე გაემგზავრა. ვეცდებით სწორი დასკვნების გამოტანას უკრაინის ინტერესები დაცული უნდა იყოს, დაწერა უკრაინული დელეგაციის ხელმძღვანელმა კირილ ბუდანოვმა. ორდღიან მოლაპარაკებებში რუსეთის დელეგაციას რუსეთის პრეზიდენტის თანაშემწე ვლადიმერ მედინსკი უხელმძღვანელებს. ამერიკულ მხარეს კი როიტერის ცნობით სტივ ვიტკოფი და ჯარედ კუშნერი წარმოადგენენ. უკრაინის ევროკავშირში გაწევრიანების კონკრეტული თარიღის დასახელებისთვის ბლოკში შემავალი ქვეყნები მზად არ არიან, ამბობს ევროკავშირის საგარეო და უსაფრთხოების საკითხებში უმაღლესი წარმომადგენელი.
კაია კალასის ეს განცხადება მიუნხენის კონფერენციაზე გაიზიარა ლატვიის პრეზიდენტმაც. ედგარ რინკევიჩმა მსგავსი შეთანხმების მიღწევა წევრ სახელმწიფოებს შორის წელს პრაქტიკულად გამორიცხა. ლატვიის პრეზიდენტი ამბობს იმასაც, რომ უკრაინის ევროკავშირში გაწევრიანება დიდწილად რუსეთთან სამშვიდობო შეთანხმებაზე იქნება დამოკიდებული. შეგახსენებთ, სწორედ მიუნხენის კონფერენციაზე თქვა რამდენიმე დღის წინ ვოლოდიმერ ზელენსკიმ, რომ ქვეყნისთვის უსაფრთხოებისთვის მას უკრაინის ევროკავშირში გაწევრიანების კონკრეტული თარიღის მიღება სჭირდება. როგორც სააგენტო როიტერი აღნიშნავს, 2027 წელს უკრაინის ევროკავშირში გაწევრიანება წინასწარ იყო შეტანილი 20 პუნქტიან სამშვიდობო გეგმაში, რომელიც შეერთებულ შტატებს, უკრაინასა და ევროკავშირს შორის განიხილებოდა. თუმცა ევროკავშირის მრავალი მთავრობა მიიჩნევს, რომ ეს თარიღი, ისევე როგორც ნებისმიერი სხვა ფიქსირებული თარიღი, არარეალისტურია. საზღვრის კვეთის მცდელობის დროს დაკავებულია უკრაინის ენერგეტიკის ყოფილი მინისტრი. მედიის ინფორმაციით ის ქვეყნიდან გასვლას მატარებლით ცდილობდა. გერმან გალუშენკო სახელმწიფო ენერგეტიკული კომპანიიდან სახსრების მიტაცების საქმეში ფიგურირებს. ყოფილი მაღალჩინოსანი ენერგეტიკის მინისტრის პოსტს 2021-25 წლებში იკავებდა. გასული წლის ივლისში კი ვოლოდიმერ ზელენსკი მისი იუსტიციის მინისტრად დანიშნა. ენერგეტიკის სფეროში საბიუჯეტო თანხების მითვისების საქმეზე, რომელშიც უკრაინის მთავრობისა და ქვეყნის პრეზიდენტის უახლოესი გარემოცვის წევრები მონაწილეობდნენ, ათობით პირია დაკავებული. ანტიკორუფციული ბიუროს მონაცემებით სკანდალური საქმის ეპიცენტრში ზელენსკის ბიზნეს პარტნიორი და მეგობარი ტიმურ მინდიჩია, რომელმაც ქვეყანა უკვე დატოვა. გამოძიების მონაცემებით საუბარია 100 მილიონი დოლარის მითვისებაზე. იწყებს თუ არა პოლონეთი საკუთარი ბირთვული იარაღის შექმნაზე მუშაობას. ქვეყნის პრეზიდენტი კაროლ ნავროცკი აცხადებს, რომ პოლონეთის საზღვართან არსებული შეიარაღებული კონფლიქტიდან გამომდინარე ეს მათ უსაფრთხოებისთვის სჭირდებათ. დასავლური მედია აღნიშნავს, რომ პოლონეთმა არაერთხელ გამოთქვა მზადყოფნა საკუთარ ტერიტორიაზე ამერიკული ბირთვული იარაღი განეთავსებინა. ბოლოს მსგავსი წინადადებით ქვეყნის წინა პრეზიდენტი ანჟეი დუდა 1 წლის წინ გამოვიდა. სახელმწიფოები, რომლებიც მშვიდობის საბჭოს შეუერთდნენ ღაზის სექტორის აღდგენისთვის $5 მილიარდ მეტს გამოყოფენ. განცხადება ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა Truth Social-ის გვერდზე გაავრცელა. დონალდ ტრამპი წერს, რომ მშვიდობის საბჭოს მომდევნო ყრილობა 19 თებერვალს ვაშინგტონში გაიმართება. მისი წევრი სახელმწიფოები კი კონფლიქტის ზონაში ჰუმანიტარული დახმარების და ათასობით თანამშრომლის გაგზავნის შესახებ გამოაცხადებენ. კონკრეტულად რომელი ქვეყნები გამოყოფენ რესურსებს არ კონკრეტდება. ტრამპი აღნიშნავს, რომ მის მიერ დაარსებული მშვიდობის საბჭო ისტორიაში ყველაზე მნიშვნელოვანი საერთაშორისო ორგანო გახდება. დაპირისპირება ისრაელის ქალაქ ბნეი ბარაქში პოლიციასა და მოქალაქეებს შორის ადგილობრივი მედიის ინფორმაციით ულტრაორთოდოქსების ჯგუფმა 2 ჯარისკაცი ქალი გაიტაცა. მათი დაბრუნება პოლიციამ შეძლო. რამდენიმე საათიანი შეტაკებების შედეგად დაზიანდა ქალაქის ინფრასტრუქტურა, მანქანებით დაკავებულია 20-ზე მეტი ადამიანი. არეულობა მას შემდეგ დაიწყო, რაც გავრცელდა ყალბი ინფორმაცია, თითქოს ადგილზე მყოფი ჯარისკაცები ჯარში გაწვევის უწყებებს არიგებდნენ. ისრაელის კანონმდებლობით ქვეყანაში სამხედრო სამსახური სავალდებულოა, თუმცა ებრაელი ულტრაორთოდოქსული მოსახლეობა ძირითადად მისგან გათავისუფლებულია. მომხდარი დაგმო ისრაელის პრემიერ-მინისტრმა. ორთაჭალხესის ხიდიდან რუსთავის კენ-მტკვრის კალაპოტის მიმდებარედ გადაადგილებისგან თავის შეკავებას ურჩევს მოქალაქეებს საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახური. უწყების ინფორმაციით ამის მიზეზი დაახლოებით 2 კვირის წინ მტკვარში გაუჩინარებული პირის სამძებრო ღონისძიებებია. დღეს და ხვალ მდინარეში მოხდება წყლის დონის ხელოვნურად შემცირება, რაც ზემოთხსენებულ ტერიტორიაზე გამოიწვევს წყლის დონის ეტაპობრივ მატებას. ძებნის ოპერაციაში ჩართული იქნება 200-მდე მეხანძრე მაშველი, ასევე მყვინთავთა ჯგუფები, წყლის საშუალებები და საფრენი აპარატები. კორპუსების რეაბილიტაციის მეორე ეტაპი იწყება რუსთავში, მესხიშვილის ქუჩაზე. პროექტის ფარგლებში მოხდება 3 შენობის თბო-საიზოლაციო მასალით შეფუთვა. გათვალისწინებულია ფასადების რეაბილიტაცია, ასევე არსებული კარ-ფანჯრების ახლით ჩანაცვლება და ერთ-ერთი კორპუსის საძირკვლის გამაგრება. სამუშაოების დასაწყებად სატენდერო პროცედურები უკვე მიმდინარეობს. პროექტის ღირებულება 3 მილიონს აჭარბებს. დაგეგმილი არის 10-11-12 ნომერი კორპუსების რეაბილიტაცია, ენერგოეფექტური მასალით შეფუთვა. რა თქმა უნდა, 10 ნომერზე გათვალისწინებული არის გამაგრებითი სამუშაოები, რომელიც ექსპერტიზით დასკვნით იყო. შემდეგ მივიღეთ რის შედეგადაც ჩვენ მივიღებთ ძალიან ლამაზ ახალ 3
ენერგოეფექტურ შენობას. დაწყებულია სატენდერო პროცედურები, კონკრეტულად მოხდება ამ ეტაპზე მესხიშვილის 10, 11 და 12 ნომერის შენობების რეაბილიტაცია. მოსახლეობის მხრიდან დიდი ხნის განმავლობაში იყო აღნიშნული მოთხოვნა. პროექტის ფარგლებში მოხდება შენობის ფასადის სრული რეაბილიტაცია. იტალიაში მიმდინარე ზამთრის ოლიმპიადაზე დღეს საქართველოს სახელით მოასპარეზე მოციგურავეები ლუკა ბერულავა და ანასტასია მეტელკინა თავისუფალ პროგრამას წარმოადგენენ.